იმ ფონზე, როცა ქართული ოცნების ხელისუფლებასთან ევროკავშირს ურთიერთობები გაწყვეტილი აქვს და ივანიშვილი ევროპაში მოკავშირეებსაც კარგავს ორბანის სახით, მისი ტონი ევროპული ბლოკისადმი ისევ უხეში და ირონიულია. ოცნების პოზიციის ამ რიტორიკას ამჯერად მისი საგარეო საქმეთა მინისტრი სანქცირებული იმედის ეთერში გამოხატავს. მაკა ბოჭორიშვილი ახლა მხოლოდ ქვეყნის ბუნებრივი გეოგრაფიული მოცემულობით ცდილობს თავის მოწონებას, როცა ივანიშვილის ხელისუფლებას ევროპისთვის შესათავაზებელი აღარაფერი დარჩა, უფრო მეტიც მიც არც ერთ რეკომენდაციას არ ასრულებს და მხოლოდ მწვავე კრიტიკას იღებს, რის შედეგადაც კანდიდატის სტატუსიც ქვეყანას მხოლოდ ფურცელზეღა შერჩა. ბოჭორიშვილი მიუთითებს ევროკავშირს, რომ დაკავშირებადობაზე ლაპარაკი საქართველოს გარეშე არ გამოვა და კიდევ ერთხელ აკრიტიკებს, რომ საქართველო არ იყო მიწვეული შავი ზღვის დაკავშირებადობის სამიტზე, რომლის მთავარი თემაც იყო ევროპის დაკავშირება კავკასიის გავლით ცენტრალურ აზიასთან. ბოჭორიშვილს არავის წდება ბიძინა ივანიშვილის როლის გამოკვეთა. ოცნების მთავარ მიმართულებად კი აზერბაიჯანსა და ცენტრალური აზიის ქვეყნებთან ურთიერთობების გაღრმავებას ასახელებს. კეთი ნადიბაიძე გააგრძელებს თემას და გაგვაცნობს შეფასებებსაც. მაკა ბოჭორიშვილი ვინც უწოდებს მათ ვინც მიიჩნევს რომ დღეს საქართველოს როგორც სტრატეგიული მნიშვნელობის ქვეყნის პოზიციები არის შერყეული მიუხედავად იმისა რომ ქართულმა ოცნებამ ოფიციალურად შეაჩერა ევროინტეგრაციის პროცესი გადადგა ნაბიჯები რომელმაც ქვეყანა დემოკრატიულ სტანდარტებს დააშორა და იმედი გაუცრუა არაერთ მეგობარს დღეს ოცნების საგარეო საქმეთა მინისტრი ამტკიცებს რომ პარტნიორებს შორის დისტანცია ვნებს მხოლოდ მეორე მხარეს ანუ ევროპას ის აქცენტს აკეთებს იმაზე რომ შუა დერეფნის იდეა საქართველოს გარეშე წარმოუდგენელია მისი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე და პარტნიორებს და კრიტიკოსებს ურჩევს რუკას დახედონ. საქართველოს ამ შემთხვევაში არაფერი დაუკარგავს საქართველოს ფუნქციას და საჭიროებას ვერავინ და ვერაფერი ჩაანაცვლებს. აქედან გამომდინარე ღიმილის მომგვრელია, როცა ევროკავშირი დაკავშირებადობაზე საუბრობს, ღონისძიებებს აწყობს და იქ მთავარი ქვეყანა ვისი მეშვეობითაც ხდება დაკავშირებადობა არ არის მოწვეული. აქ მხოლოდ და მხოლოდ ევროპა წააგებს. საქართველოს აქვს დიდი უპირატესობები, უნიკალური უპირატესობები, რასაც ვერაფერი და ვერავინ ვერ ჩაანაცვლებს. საქართველოს აქვს გასასვლელი ზღვაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანი პლუსია და რა თქმა უნდა, ამ შესაძლებლობების გამოყენება ჩვენს მეზობლებთან და მეგობრებთან თანამშრომლობით კიდევ უფრო უკეთ უნდა მოვახდინოთ. შესაბამისად, რაიმე სახის სპეკულაციები საქართველოს როლთან დაკავშირებით უბრალოდ უვიცობაა, მეტი არაფერი. რუკას ვინც კარგად შეხედავს, ძალიან ცხადად ჩანს, რა როლს ასრულებს საქართველო რეგიონული თანამშრომლობის კონტექსტში. საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტები მიიჩნევენ, რომ საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობა არის ბოლო ბანკო, რომლის ზიმედად არის დარჩენილი საერთაშორისო იზოლაციაში მყოფი ქართული ოცნება. მართალია გეოგრაფიულმა მოცემულობამ მნიშვნელოვნად განსაზღვრა საქართველოს სტრატეგიული მნიშვნელობა არაერთი საერთაშორისო პარტნიორისთვის, თუმცა ეს არ არის ერთადერთი, რის გამოც 10 წლების განმავლობაში ქვეყანამ არაერთი მოკავშირე შეიძინა და ის მიიჩნევა ევროპული ოჯახის წევრად. თუმცა დღეს დაკარგულია მოკავშირეებთან იდეური და ღირებულებითი თანხwebdriver საქართველოს დემოკრატიული სამყაროსთვის აღარ არის სანდო პარტნიორი, ქართული ოცნების ხელისუფლება კი საერთაშორისო იზოლაციაშია. ამიტომ მართველი პარტია ახლა უკვე იმ ეტაპზეა, რომ პარტნიორების ყურადღების და ინტერესის შენარჩუნებას ცდილობს ერთადერთი უცვლელი მოცემულობით, გეოგრაფიული უპირატესობით. ქართული ოცნება აქტიურად ცდილობს, რომ საკუთარი საგარეო პოლიტიკური ფუნქცია იპოვოს, ეს არ გამოძდით ამერიკელებთან ურთიერთობების დაალაგება მაინც და მაინც არ გამოძდით, ახლა ორბანის დაკარგეს და ცდილობენ, რომ უკანასკნელი აქტივი ბოლო რამ რაც აქვთ, ანუ საქართველოს გეოგრაფიული მდებარეობა გამოიყენონ საკუთარი ძალაუფლებისთვის. ეს ნაწილობრივ მიანიშნებს იმაზე, რომ მათი არაადეკვატური საგარეო პოლიტიკა სრულიად ჩაფლავდა და მეორე მხრივ ეს მიანიშნებს იმაზე, რომ ისინი ცდილობენ აღმოაჩინონ და დაალაგონ რამენაირად ურთიერთობები დასავლეთთან, იმიტომ რომ გაიაზრეს, რომ დასავლეთთან ურთიერთობების დაალაგების გარეშე საკუთარი ძალაუფლების შენარჩუნებაც კი შეიძლება აღარ გამოუვიდეთ. ფაქტობრივად ამას ამბობენ, რომ ჩვენ კი ბატონო შეიძლება მამაძაღლები ვართ, მაგრამ თქვენ სხვა გზა არ გაქვთ, ეს უნდა შეჭამოთ ჩვენი მამაძაღლება, ხო? აი ამას ეუბნება ევროპას, ხო? ორბანის ამბავმაც კი ჭკუა ვერ ასწავლა და ნუ კიდე ვისი დაბოლებად შეუძლიათ ხალხში, რომ ჩვენს იქით თურმე ევროპას გზა არ ქონია და ჩვენზე ყოფილა დამოკიდებული, ხო? აი ამ ხალხს ატყუებენ კიდე რაც შეუძლიათ. რეალობა როგორია, ხო? რეალობა ისეთია, რომ მათზე არ არის დამოკიდებული ამ დერეფნის განვითარება, იმიტომ რომ აქ გარდა ევროპული ინტერესებისა, აქ არის ძალიან ბევრი სხვა ქვეყნის ინტერესები, ეს იქნება აზერბაიჯანი, ეს იქნება თურქეთი თუ სხვა ქვეყნები. ეს როდესაც ზანგეზურის მიმართულება ფაქტობრივად დასრულებულია, ხო? მოგეხსენებათ იქ სახმელეთო ინფრასტრუქტურის დაახლოებით 90%-ია დასრულებული
გარდა ამისა, სარკინიგზო 70% უკვე მზად არის. რის იმედზე ბოდიში და ებლატავებიან ან ევროპას, ან სხვა ქვეყნებს, ჩემს გაუგებარია, ხო? საქართველოს სავაჭრო ეკონომიკური პოტენციალის განვითარება, შუადერეფნის იდეის განვითარება, ეს იყო მთავარი საკითხები, შეგახსენებთ სულ ცოტა ხნის წინ აზერბაიჯანის მაღალი დონის დელეგაციასთან ილჰამ ალიევთან შეხვედრების ფორმატშიც, ის შეხვდა ირაკლი კობახიძესაც, საზოგადოებას შევახსენებ, რომ შეხვდა ბიძინა ივანიშვილსაც და მაშინ კიდევ ერთხელ ქართული ოცნების ხელისუფლების მხრიდან გაისმა ის, რომ საქართველო მზად არის ამ მიმართულებით იმუშაოს საერთაშორისო პარტნიორებთან, რომ გადაიტვირთოს ურთიერთობები, თუმცა ფაქტი არის ის, რომ ქართული ოცნება არ ცვლის მმართველობას, მმართველობის სტილს, რის გამოც არერთი საერთაშორისო პარტნიორისთვის დღეს ჩვენი ქვეყანა სანდო პარტნიორად აღარ არის მიჩნეული და რაც ხელს უშლის საქართველოს როგორც სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ქვეყნის პოტენციალის განვითარებას.